ჩემი აზრით ბავშვისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი უფლება არის განათლების უფასო მიღება და მეგობრობა. მეგობარი თუ არ ექნება, გასაჭირში ვერავინ დაეხმარება, საკუთარ თავში ჩაკეტილი და მარტოსულიც იქნება. და განათლება ჩემი აზრით იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ანუ გამოგადგება აუცილებლად ეს ყველაფერი, განათლებაც და სწავლაც. გამოგადგება მომავალში. თავისუფალი იქნება და უფლება ექნება, რაც უნდა ეს გააკეთოს.